მოგალ რამოდენმე თვის წინ როცა გაგანია პანდემია იყო ვიყავი ღორეშაში და ცოცხალი ვიყიდეთ რა პატარა აღიერება მაქვს ცოცხალი მაინდამაინც არ მიყვარს არ არის ის თევზი რომელიც მე ვთქვათ მაინდამაინც აბედნიერებს მაგრამ ნუ ვიფიქრე რა უკნა ისეთი რომელიც მე სიამოვნოს თქო და მე ეს ყეხელურა დავიღე და კარაკი გადაურიე რაღაც სუნელები მწვანილები რაღაცები და ვაქცია პასტაც აუს ფურზე და ჭამე. მე რა ვიფიქრე? რატო არ შემე მაგალითად კეთეს მაგალითად ატრია ან რამე სხვა, თუნდაც ფურზე დასმა საკმარისი არ იყოს, რამე სხვა შეიძლება გაკეთდეს კიდევ. ხო და დღეს ვაკეთებთ ატრიას ჰენრის კიჩენის თინუსით, იმიტომ რომ ნუ ლოჯისტიკა ცოცხალის ტვინის ბურღვა და მაღაზიაში არის ყველგან ჰენრის კიჩენი, ამიტომ ეს არის უკვე გავაკეთეთ და ახლა დროში აგულეთ რაღაცები. იცი როგორ უნდა მოუშავო ხმის ოპერატორს ნერვები? თან უნდა ილაპარაკო, თან აი აქ მიკროფონთან უნდა ეს რაღაცები ნაკეთო ხო? ძალიან უხარია ეს რაღაცები, ჩემი რჩევა. ოდეს მე გადაღებაზე თუ იქნები აი ეს რაღაცები აღიქვა, თან ლაპარაკეთ ხოლმე რა. და მონტაჟში ყველა ძალიან გაერთობა. არა. ხათო ახო ჭარხლებს, იმიტომ რომ ჭარხალტყემალში მიყვარს და ჭარხალტყემალში ღუმელში მოხდება ეს ყველაფერი. ამასობაში ჩვენი შესანიშნავი ოშის მიქსერი და ახლობით 500 გრამი ფქვილი. ამასთან ნახე სიზმარი საქართველოსი რომელიც ატრიებში იყო ერთ-ერთი ლიდერი სამყაროში. ქონდა ატრიების უმომრავი განსხვავებული ნაირსახეობა. იტალიელები შვით ჩამოდიდნენ საქართველოში. ჩინელები ამოყობდნენ ჩვენით და მოკლედ რა ვიცი რა. ეს არის პურსაცხობი ხარისხის ფქვილი არის აბერფერნერის 500 გრამ ფქვილზე ერთი კვერცხი და 180-დან 200 გრამამდე წყალი. თავთ მიქსერს და ჩომი იზილება. დააკვირდები თუ ცოტა რთულა წაიღო და წყალს დავამატებ, მაგრამ არ მინდა რომ დილი ცომი იყოს, მინდა რომ კრივი ცომი იყოს. ეს კლასიკური ატრიის ცომი რა თქმა უნდა არ არის. ქართული ატრია მაინც უფრო წვრილი და ფქვილის კეთება მარტო. მაგრამ ნუ როგორც ხინკალში ახლა ხანდახან მიღებული რომ იყოს კვერცხიც, რაც მე არ მიყვარს. მგონი აბსოლუტურად მისაღები რომ ერთი კვერცხი იყოს ატრიის ცომში. ადეკვატურად და კვერცხი უნდა იყოს აუცილებლად სუ მინიმუმ M1 კატეგორიის, თუ 0 კატეგორიის არა. იქამდე სანამ ცომი იზილება ბაზარში ნახე აი ეს შესანიშნავი ხალაპენიო. ან საკმაოდ შეეთობა საქართველოს ხალაპენიო, მაგრამ დავინახე არ შემდგომ არ მეყიდა და ნუ კი წვანეთ წაკაშილი გამოიყენოთ, მაგრამ მე ხალაპენიოს გამოვიყენებ. დავჭრათ. ნიორი. დავშიშოთ. კინძი უხეშად მაინც უნდა დაბლენდერდეს. წვანი ხახვი. ცალკე თეთრები, ცალკე მწვანე. თეთრებს წუად დავჭრით. წვანეზე რომ მივალთ, წვანეს ვინახავთ. უხეშად 1 2 3. აქვე ლუპაკის კარაკი 200 გრამი. 200 გრამით გავაკეთებთ მასას. რომელიც ეყოფა დაახლოებით 600 გრამ თინუს, ასე ნიშნავს იმას, რომ ეყოფა დაახლოებით 8 პორცია პასტას პრობლემის გარეშე. ოთახის ტემპერატურაზე კარაკი დარბილებული და დაჭრილი. სანამ ჩვენ ჭრილით რაღაცებს, ჩვენმა მიქსერმა მოზილა ცომი. გადავახო, დავასვენებ ხან, მე მე გადავზილავ. ფქვილს შეურევ და შერეული ფქვილით უკვე მე გავაბრტყელებ. ასოში მაცივარში, სასარგებლო გემოები ქილაში. ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა არ აქვს, დაფოტებს გამოიყენებს თუ უბრალოდ ხელნაჭრებს რა. თავარია ზეთიანი რომელიც აჯერ გადაწუროთ. იმიტომ რომ ამდენი ზეთი არ გჭირდება, მაგრამ ზეთიანი გჭირდება როგორც ეგეთი. გამოვიყენებთ კიდე ერთ ეს მზირაში. სტეიკი ვითარო რა. ესე იგი დაახლოებით 150 გრამი არის უშოთ თევზის მასა შეფუთოში, ამიტომ ჩვენ დაგჭირდება სუ მინიმუმ 3 შეფუთო.
მაგრამ ისე ამასო გამზრდ ეს კარაქში იქნება და პრობლემის გარეშე ნახება რამოდენიმე დღე. და შეგვიძლია ნებისმიერ მომენტში ამ პურზე გადავუსვათ უბრალოდ. და უკვე ისე ძალიან რეალი იქნება კარაქიანი. ან პასტაში გამოიყენოთ, ან ცხელ ბრინჩში ჩაურიოთ. რეალურად უნივერსალური ტოპინგია ისე ვთქვათ, ბევრი რამისთვის ძალიან. ერთ სას გამოვიყენებ მარილ სნარში რომელიც აი მას ცისფერს. ეს კიდე უფრო დიდი ნაჭრები არის, შეგვიძლია. ჩვენი ხახვი თეთრი. ჩავყარეთ შიგნით. ხალაპენიოები ციცხარისთვის. ამას მაინც ობლენდერებთ რეალურად, მაგრამ უფრო მარტივი იქნება დაბლენდერები, როცა პატარა ნაჭრები არის. ნიორი, ორი კვირი. და კარაკი სათავად ესე კუბიკებად ჩავყაროთ. ახლა მასას გადმოვიტანოთ დიდ ჯამში. კიპილის მიქსი. არ დაგენერებთ. ოდნავ ჰიმალაური მარილი. და ბოშის ბლენდერი. ხორცის მანქანა თუ გაქვს? ხორცის მანქანაში კაი გამოდის. ან დიდი ჩოპერი. მე უბრალოდ მინდა რომ ვაკონტროლო სისქე, მაგიტო ხელით უჩევნია. აქ მაგ კრიმჩიზი ვალიოსი, რომელსაც ორი კაითვისება აქვს, ერთი რომ არის ულაქტოზო, რაც მიხარია, და მეორე ისე რომ 25%-ია შიგნით ცხიმის რა. ანუ რეალურად კრემყელს და ნარყოლს შორის აქვს კონსისტენცია. კრემყელი 180 გრამი, 200 გრამი ყემალი. კინძი 1-20 გრამი დაახლოებით და წვანე ახოთ 20 გრამი. ამას кайფერი არ იქნება მაინდამაინც, მაგრამ ძალიან სასიამოვნო არომატი ექნება, თან კაფეოთ ქართულ არომატებში წავა ყველაფერი. ამას ვაკეთებ დიკამდე სანამ არ გაერგვარონდება მაქსიმალურად. აქ წალი დუღდება ატრიისთვის. ეს სომია ატრიისთვის. ამ წომს დავაშვენეთ ეს სომი. ეხლა დავაგდებ აკოდნავ ცოტა ხანი. ესე გავწელავ. ოდნავ ფხუს მოვაყრი. ისე რა რო კომფორტულად იყოს. ჩომი საჭრელი და დავჭნაწდებათ, რომ მარტივი დასამუშავებელი იყოს. ისე. ამას გადავახო. ერთსაც და მეორესაც და დავიწყე პირველით. და განსხვავებით პასტისგან და სხვა რაღაცებისგან, ატრია ცოტა სქელი უნდა იყოს და ცოტა რბილი უფრო. ეს რო ბევრად უფრო ურჩი ცომია, იმიტომ რომ რბილი არის. განსხვავებით პასტის ცომისა. ამაი წაყვარელი ტიპია რა. გავფინეთ, გავფქილეთ. რეალურად წყლის ტენიანობის გასწორება ხდება ამ ეტაპზე. და თუ ოდნავ ზმეთ ტენიანი არის ცომი, აი ეს ფქვილის მატება არეგულირებს მაგ პროცესს. რადგან ეს არის ატრია და არა მაგალითად პასტა, მაგიტომ ფორმა ცოტა უფრო ქართული გავაკეთოთ. იმიტომ რომბები. აქ შევა გაერთოთ. დაკეცვებით საერთოდ ინდივიდუალურად დამუშავოთ, თითოფოთოლი შეგვიძლია, მაგრამ ნუ მე არ მიმაჩნია გვიდან შეწონილად ატრიას მაინც არ ჭირდება იდეალური ფორმები. თან რაღაცა ეწინააღმდეგება ლოგიკას. უფრო მარტივი გეომეტრია აქვს და ჯერჯერობით პირველ რიგში მოიგონოთ დეცენტები, სადაც ჩვენ ატრიას რაღაც ჩვენებულ გემებს შემატებთ. და მერე უკვე ვიმუშავოთ იმაზე, რომ ფორმა და გეომეტრია დავხვეწოთ ატრიებს. ამასობაში ჭარხალი ძად არის. დაახლოებით 20 იყო ღომელში. მაგრამ თქვენ თან დაარეგულირეთ როგორ გინდათ ჭარხლის სირბილე და კონსისტენცია. მე ძალიან ბილი არ მინდოდა, მაგიტო დიდი ხანი არ ვაცალე. ცოტა ხრაშუნის ელემენტიც მინდა რომ იყოს. ჭარხალი ცხელია. ნუ შეგვიძლია დააცავოთ გაცივება, მაგრამ ჩვენ მაგის ძუ არ გვაქვს, ვიღებთ დღეს ბევრი რეცეპტი მოსასწრები ძალიან. ეს ჭარხალი რეალურად არის ძალიან საინტერესო ინგრედიენტი. პიგმენტი აქვს შიგნით, რომელიც ტემპერატურასთან ერთად იცვლის შეფერილობას. თქვენ თანაც ალბათ ვინც ჭარხალს მარავს იცის. ცოცხალ სინცხალ მდგომარეობაში იასამინისფრო წითელი არის, მოხარშულში აგურისფერში გადადის. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ გინდა რომ ამითან მოამზადო, ორი პიგმენტი საშუალება რომ მიიღო რა, ორი ფერის რა. ჩვენ ფერს არ გამოვიყენებთ დღეს. აი დავჭერთ რომბებად. გამოვიღეთ ჩვენი ყველის და ყემლის მასა.
და შენ ჭახრები ჩავყაროთ. და ძალიან დინჯად უბრავთ. ისე რომ არ დაიძრესოს ჭახრები შიგნით. ამან ცოტა ხანი დაისვენოს ამასობაში დაანჩენ ჭარხალი. თხლად უნდა დავჭრათ. აქტიურად ჩხირებათ. ეს ძალიან თუ გადახარშა ჭარხალი ეს არ გამოგივათ, ამიტომ ძალიან არ გადახარშოთ. ვაკ წუა დაჭრილ ჭარხალი. ახლა შევმატებ წუა დაჭრილ ხალაპენიოს. ძალიან თხლად. ეს სახე მაქსიმალურად ახოს მიწიეთ, რომ თუ რამე შეხებს გაუშვებს ეს ხალეთი და თვალებს შეგესხა და უცილებლად. და ამ ჭარხალს გადაურევთ ხალაპენიოში. და ესა ჩვენი ცოცხალი ცინცხარი ტოპინგი ესე ვთქვათ. ახლა ბუნებრივია ეს შეგიძლიათ გააკეთოთ პასტითაც. შეგეთ ხანაკეთი პასტა იყიდოთ ევროპროდუქტში მაგალითად. და იმითაც გააკეთოთ, მაგრამ ნუ მე ქართული ატრიები მინდა რომ ეს პოპულარული გახდეს. ამიტომ მაგალითად ატრიით. მარილწყალი ხარშავთ ეს ცომი, იმიტომ რომ ცინცხალია რეალურად სამწუთში ხარშება. ამიტომ ამ მომენტიდან იწყება crunch time, სასაც ძახენ კალათბურთში, რომ ყველაფერი წაფად უნდა მოხდეს. ჩვენ ჭახრიან ტყემალს ერთ კოს ჩავდებ ცენტრში კონტრასტისთვის. დავოდებით რომ მოიხარშოს ცომი. თინუსის პასტა, რომელიც კარაქიანია, შემეთფარ ტაფაზე. ის არ დაგერენოთ. მე დიაში ძალიან კაი პასტელიც არის, შეიძლება პურზე წაუშვათ პრობლემის გარეშე. მე მეტრო კარაქი აქვს. აი ეგეთ რაღაც აკეთებს ძალიან საინტერესოდ. ტაფა არ უნდა იყოს ძალიან ცხელი. და გადმოგვაქაკეთ. ოდნავ ქვილიანი წყალიც მოყვება. უწევთ გაზს. ეს წყალი, კარაქი და თინუსი შექმნის ემულსიას. რეალურად ეს წყალი აირევა კარაქში და თინუსთან ერთად შესხელდება. თან ეს ქვილის მასა რაც არის, ეგეც ხელს შეუწყოს პროცესს. თუ გულ ნახავთ რომ ეს მასა შესხელდა, წყლიანი ნაკლებად არის, გადავიტანთ თეფშზე. აქვე ცენტრში ჭარხალი წაკა. ერთი არაა ნაჭერი პასტეტის აღოდ გვერდზე. ჭარი ხახვი. ეგარ